განათლების სისტემები დღეს ახალი გამოწვევების წინაშე დადგნენ და ამ გამოწვევებს ახალი გზების ძიება სჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ბევრად მეტი ვიცით განათლების მეცნიერებაში, ვიდრე 50 წლის წინ ვიცოდით იმაზე, თუ როგორ სწავლობენ ბავშვები, როგორ ვითარდება მასწავლებელი პროფესიულად, სამეცნიერო საზოგადოების ძალისხმევა უკვე საკმარისი აღარ არის, რადგან ეს გამოწვევები კომპლექსური და მრავალფეროვანია. და გადაჭრის გზების ძიებაში უნდა ჩაერთონ სკოლები, სკოლის ლიდერები, პრაქტიკოსები, რომლებსაც ყოველდღიურად აქვთ ამ გამოწვევებთან შეხება და უწევთ მათთან გამკლავება. სკოლის ლიდერობის ეროვნული კონკურსი ამ ცოდნის გამოვლენის და გაზიარების საშუალებაა. ჩაერთეთ ცოდნის ძიებაში, გაგვიზიარეთ თქვენი ცოდნა.